მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო ჩემს არხზე და დღეს ვიღებ ძალიან მაგარ რაღაცას ბოგოლთან ერთად. მოგესალმებით. და ჩაქსელას არ ერთად. სალამი ხალხო. არი ფიქრობთ რომ ესენი ჩემი სტუმრები არიან ნაცინ? აი ამ მორ ადამიანს ჩემს ვიდეოში. ძალიან ხშირად ნახავთ და დღეს ჩვენი პირველი ვიდეო იქნება ძალიან სასაცილო და ამავდროულად ძალიან საშიში ჩვენთვის. ნუ სასაცილო თქვენთვის და შეიძლება ყურებს მე ჩვენც მაგრად ვიმხიარულოთ, მაგრამ დღეს მე გორმო ყველაფერი ზარეულ ლუკასია დამოკიდებული. ზარეული ლუკა სტუდიაში. გამარჯობა ბატონო ლუკა. მზემე სახელად მისკუზი. მისკუზი. ნუ ახლა ვიჩებო. ნავი კარგად დავარ. შე, გამოგვიმზადე. რა მოგვიმზადე? ყველაფერი კარგი. ყველაფერი კარგი. ოკეი. დღევანდელი ვიდეოში ნაარსი მეგობრებო არის შემდეგ ნაირი. ერთყვით, ჩვენ გვაქვს ფურცლები სამივეს. გვაქვს ფოლომასტერები და ლუკას აქვს კერძები. ლუკა შემოვიდნას მეგობრებო თავის კერძს ჩვენ სტუდიაში თითო-თითოს, არ ვიცით რამდენი კერძი აქვს მოზადებული. გვეთყვის ეს 30 წამში უნდა დავხატოთ, 45 წამში თუ 60 წამში. სიტყვაზე აგიღოთ 30 წამი, ხო? გვეძლება 30 წამი რომ რაღაც კონკრეტული კერძი დავხატოთ. შემდეგ ამ ნახატებს გაიტანენ ცალკე ოთახში, ნეიტრალურ ოთახში, ისე რომ არ იცოდეს შეფ ლუკა, რომელი ნახატი რომელის დახატული, ანუ ჩემი ირაკლის თუ ბოგველისი. ხო და ლუკა, რომელიც თქვის რომ ცუდიაო, ცუდი ნახატის პატრონი შეჭამს თავისივე დახატულ ცუდ კერძს. უკვე წარმომიდგენია. უკვე წარმომიდგენია. ლუკა, იმედი მაქვს რომ მე კარგი გაგარჩეული, ლუკა. კეი, ჭიარსიკი. და კიდევ ერთი დეტალი. 45 წამიან, ანუ 30 წამიან ნახაზე მეგობრებო, მხოლოდ ჭამს ცუდი ნახატის პატრონი. 45 წამიან ნახაზე ერთი ადამიანი პანჩურს უტყავს და თან ჭამს და 60 წამიან ნახაზე ორი პანჩური ხდება და საკვებსაც ჭამს. მეტკინა, მეგობრებო, პანჩური არ იქნება. მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი პლუსი მეგობრებო, რა არის? ისიც მე ხატავდი ბავშვობაში. ეგ გამოსtildeება მეც მაქვს. შეფ ლუკა. ხოთ, წარმოგვიდგინოთ პირველი კერძი სტუდიაში. პირველი კერძი ცოტა რაღაცა იქნება. ხატო! ვიღაცა სერიოზული დაერხა. მეზიზღება. ნუ იმედი მაქვს ძალიან цаრი არ არის შეფ ლუკა და რამდენხანში დავიწყოთ? დრო ჩაერთა. და დაცი გაქვი. მოიცა ამასაც გავამზადე. წვანე მინდა ერთი წამით. ი, მინდა კარი. წვანე სად არის? რა გადაო? და ჩემი დახატ. ნუ მაძავ შენი, ატი შენი. ნუ მაძავ. ნუ მაძავ. დაიცა შენ ლუკას აბრუნდა შეგვიგამ წაიღოს არ მოინტერესებს. ანუ არ შეხედო ოღონ. აი მე შიური მოდის. ნუ ის დავწინოდი. ზმახარ. მილიას ნახატი გაიჭიდა. ძალის გამიჭია ჭამო. მირთვით. მოიცა ბოლომდე უნდა ჭამო. ბონ აპეტიტი. აა ნახევარი ჭამო. გვერდან მოაგვიჭე რა. ნახევარი ჭამო. არა, უნდა მოაგვიჭო, უნდა მოაგვიჭო. ძარია. გიძაევას ახლა ნახე. ბიჭო, მაგარი. რა кайა ორი დღის შიერი რო ვარ. ბიჭო, ძალიან кайა, იმენა. ფრეშ რაღაცა არის. შენი რაღაც აღარ ვიქე. შეიძლება გამას. წაიღე შე ლუკა. სანამ ახალი კერძი შემოვა მეგობრებო სტუდიაში, აქვე უნდა გითხრათ, რომ ჩანქსელას და ბოგველის არხები რა თქმა უნდა ამ ვიდეოს აღწერაში იქნება მეგობრებო. ორივე ახალი იუთუბერები არიან, მივიცეთ мотиваცია, რომ უფრო და უფრო წამოიყვნენ ახალი და საინტერესო კონტენტი, როგორც ეხლა ჩვენ ამ წუთას ვქნით და მეც დამეხმარონ, ანუ მე უშევპირდი, თუ დამეხმარებით გაგაპიარებთ თქო და ამას ეხლა გამომწერებით, თუ არ მოემატება, ჩემი ვიდეო ვერ გამოვა მეგობრებო. იცით ეს რას ნიშნავს, ანუ არ დამეხმარებიან და მომიწევს სხვა ტიპების პონ და სხვა ტიპები თხევად დროში ფულს მთხოვენ და ესენი მთხოვენ მარტო გამომწერებს. ესე რომ გადადით და გამოიწერეთ. ეხლა კი დაველოდოთ შემდეგ კერც. შევ ლუკას მოაქვს ფურცლები. ეს ჩემია პირველი. შემდეგი კერცი სტუდიაში.
აუ თევზი ხატაო სადიშო ანჩოუსია ბიჭო ბრო აი საერთოდ შეგდები სწორად ეს როგორ უნდა დახატო ეს სამთვით 60 წამი გვაკამაზე დრო პანჩური არ მინდა რა შეგაუკეთო აი რანაირად დახატო ორი ეს ბიჭო 45 წამი შენ ეს დახატო ბერტო ბიჭო არა შანსი არ არის ძმა მომ დაგვიცურა და დაგვერხე ძმა ოდი მე 50 გაჩუმდი მე შმაკიღა მოდი მოკიდა ბიჭო ხოთ თქვს კი არ ხატავ რა ეს აკეთებ 15 წამი ხოში საწები ნიბო და მე ნუ ბაძავთ აი ამოტრეოთ, სიო, ამოტრეოთ. გორჩი. გორჩი. არის. არის. ჩვენ ჯერ არ გამოხვიდეთ. რო ამოიწვი. ხომ არ ეს რა არის? კატერი და ხატე. ხოთ შეფ აიღეთ ჩვენ ამშერები. რა ხდება? არ ვიცი რა. დიარჩიანი თევს არ წედი არ გავს მაგრამ დი არ ვიცი ეს სამი ერთმანეთს გავს მოდი მაგრამ ეს რენდო პრინციპით გავათავებთ 1 3 4 5 6 7 8 პანჩური არ მეთქო. და სამ აი მე წაგებული ვარ პანჩური ჩხდება იქ ხა გამახსენ და ამასთან ერთად კი პანჩური. აი მე. ჩვენ გეტყვით გადარჩა აი ამის მხატვარი. პორტოგირა რანაირად გადარჩა. აუ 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 ჩვენი ჩემი. უე რატო გადარჩა ძმაო რა გინდა შენ დაბანები გადარჩა. აი ჰერი ხა ბიჭო რა გინდა დაბანები. დელი დღენა სოკას პირდება. ბარძახში რატო ამომართ? ხომ არა, აუ, გადამარტო პანჩურები ხო არა, ესეც უნდა ჭამო. ესე ჭამოს კაცო. შენ მას შევჭამ პანჩურები. ჩანგალი მოუტანე რა. დანას მოუტანე, რომ კარგად აჭრას. დაჭა შეფმა და ინდო და სალფეტკიც მოუტანა. მადლობა. ესე. ა. ოი, მერმეთო. ყოველგოთ. აი, ფათუ შეყვალ შეეშ. ვიდეოს გადაგაგო. აი, ეგ ფრიან უნდა ჭამო რა. რა? ეი, ბიჭო, ამ ხეები აქ. ხეები აქ, ბიჭო, ჩემი ხეები აქ. სულიერად ის რაც გვდარი ვარ. ხელად ხეები ჭამა. ოჩა, ერთი წამის ბიჭებო გავალ და მოვალ რა. პირველი ორი რაუნდი იყო. მე კარგად ვბრძობ თავს მეგობრებო. ეხლა კი შემდეგი კერძი სტუდიაში, შეფ. არა, რედბული აქ გარჭობილი თებს იღლიაში. დრო გაბა რამდენი 60 წამი გოგ დრო აუ ბიჭო, ნუ მბაძავთ რა, ეგეთ რაღაცა ზავ რა გინდა. 25 წამი. ვაიმე ბიჭო, მე ნე რა მალე გავიდა. მე ძიტე. აქ. 3 4 5 6 7 8 9 10. აუ.
გორჩა. ვისაც ყველა ცუდი ნახავთ. ხურათო მაგაინაა ეს ვიდაღატა. შეფ თოთ წაიო შესაძაფასო. აუ ეს 63-იანი. და გამოგიტანეთ განაჩენი. აშკარად ეს რაც მოვიტანე მაგისფერე, იმენა ეს ეს ორი მომწონს იმენა, მაგრამ ეს არ ვიცინა, მაგრამ ეს გადვიცინა. ეთქობა ნახაცეც. განაჩენი შე. ხოდ განაჩენი სტუდიაში. კაი, მალე გთხოვებული შემიწოდა. ნახაცეც იმენ არიან გადაჩენი. გადაჩენილია ეს თუ გადაჩენ, მაგრამ პანჩუც. არა, ბიჭო. გადავჭი. ეს შენია თუ ჩემია? ჩემია, ბრა. აა, ციტე და ჩემია. გაცხადებ მეორე გამარჯვებას. ოუ, ამირან. მოდი ჯერ, არა, ჯერ, არა, არა, ე, ჩემია, ჩემია, მოდი და. დროზე, დროზე. ჩიტალია. ჯერჩი, კაჩი, კაჩი. მე უნდა დალიოს, მე ხო მერე მაჭა. ენერგიაზე მომიდეს. ბაიც, გემრიელა. მასი დიდადები. დამწერე 20 წამიანი ეშო. აა! კონტი. ტემპო. აი. აუ, ამის მაგალი ბოხმა იმენა 2 რაუნდის ბოხმა ერთია. ამისი მარტო 1 მხარი მეტია და ამისი 2 მეტია. შეფ, დიდი ხანი მომდით განზადებას. ბროკოლი. ადაო. მოხარშულია ძმა? რამდენი წამიანია? დაიწყო 40. 40? განაირი 40, 45 ვიცოდი მე. რას ხატავ? რა? რა? გვახაზე სტეხო. ორი ჩანჩენ დაგიწყოს. ვერას უბედურება დახატა ფორტოზან. 4 3 2 1 გორჩა. ეს რა? ყოველ რაუნდში დამცინი ხარ და ჯერ სუფთავარ. წვეჩი ბიჭო 4 რაუნდია ტიპს ვეღარ დავიგე. აი შემდეგი. ისე დაუბიქდი და ეს ყველაზე კაი მხატვარი რაღაცა რა. ამიკო მონია მე ის უფრო მაგრამ აი ეს ვინა ეს ხედახა თუ რა ბროკოლი თუ რა. შეფ, ცოტ მოგზანდით, მოგზანდით. ხოთ. რადგან ისე ტრადიციულა. ჯერ მოვიდა ჩვენი ობიექტური ჟიური, ხო ის როგორ დიფაქტის ცენტრი. და პირველი გადარჩენილი არის, მაგრამ ვერ გადარჩა აი ამის მხატვარი. ვისი ეგ? ჩემი. არ არის ჩემი კაცი. იგი ასე. ესია. ადეკი, ადეკი. არა, მოდი ჯერ ენერგიები შეივსე, მას არის საქმე, თხოვთ? უმი ბროკოლი რა ნერო დაჭამ. აუ ჯერ ამომარტყი და მერე ვიძავ რა. აი მიდი მიდი აბაშიც მარცხენას ვყავ მარცხენა უარესია დამიჯერე შე ამე ბიჭო და ბიჭია ბიჭი გადი ხა შედა გადი ხა შედა მიიღე დღეს უფა დაიმსახურე დაგი დაგი გემრიელ ჩაკუჩა კონი ძალიან ცუდია ბიჭო გემმა მე არა მარა მამას ეს ვერ გზნობს გემს. შენ არ კერძია ხა წუწუნა. კაი, ნუ გაერთე ახლა დადე. ძალიან გაიგე. ვიტამინები გჭირდება. აა ნახე ძმაო ეს მოეწყო იმენა კარგად და ჩვენ შევედიოთ. ნა ისადილა შეხედე. შეფ. ანაგე კარზე სტუდიაში. და მეგობრებო ეხლა მომენტოთ ბროკოლი გაბეჭდა. მომენტოთ უნდა ვისარგებლა მეგობრებო და უნდა გითხრათ ერთი სამწუხარო ამბავი, ანუ თან ძალიან სამწუხარო. ანუ ესეთ ვიდეოებს ვიღებთ, რა ვშრომობთ და თან ბევრი ნახვები აქვს, ესე თუ ისე გამომწერებთ ან შედარებით ჩვენს არხს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი მაყურებლების 70%-ს მეგობრებო დაბლა წითელ subscribe-ზე თითი არ აქვს დაჭერილი.
просто არ მესმის მარტო სერიოზულად ვიძახი თქვენ ეგ ისეთი მაყურებლები კი არ არიან ვინც ანუ просто შემოიხედა მინდა რაღაცა სისტემატურად მიყურებენ სისტემატურად არიან ჩემი მაყურებლები მაგრამ დაბა წითელ subscribe ბოთ არაჯერა ძალიან სულ ხო და მეგობრებო ზუსტად ამიტომ დაგთხოვოთ რომ დაბა წითელ subscribe ბოთ დააჭიროთ ითი ჩემელი ახალისო რაღაც გამოგდის ეხლა მსგავსი ტიპის ვიდეო გამოვა 10000 ლაიქზე უნდა მოიფიქროთ ახალი 10000 ლაიქზე ალბათ ვარ ეს ვიდეო ესე რომ დაალაიქეთ აუცილებლად ეს ვიდეო დააჭირეთ დაბა წითელ subscribe ბოთ რომ არ დაგგვიკარგოს მეგობრებო მუღამი ვიდეოების გადაღების 100000-ზე რაც მარია ავალოთ მით უკეთესი 100000-ზე გვაქვს ძალიან მაგარი გეგმა ისეთი რაც საქართველოსი არავის არ გაუკეთებია ხო და დამიჯერეთ ძალიან მაგარი რაღაც გავლოდებ ესე რომ წითელ subscribe ლაიკი და ამათ არხებსაც დავაჭირო subscribe ქონ ესენი არ დამეხმარებიანაც წინ ყველაზე დიდი სტიმული არის subscribe ერთ ამი არ გამო. ბიჭო კიდე არ გაბედო დაცინო ანუ სუკენ აგერც. ეს რა არის? ეს რა არის? შეხედე ბაგაბაგის ბავშვს ნახაც გავს. ბიჭო რაღაცა რა. აი მოდი შენ მოდი შეფი მოდი შეფი მოდი შეფი. ოღონდ მამით ამაზე პანჩური არ ერგება რა კაია. ნახოთ აბა ერთი რა გააკეთე. ეს მინდა ხარჯი. კარგი, ეს ვიღაცა სისარტყელის მოყარულია. აა ეს ამ რაღაცა ქნა, ფილიც მაინც მეუბნება. ეს არა თუ უნდა შევა, დიხცევთ მაგრამ ის რა. აა ვიშტ მომა. და დაიცი. ეს ეს განაჩენი ჯერ პირველი გამარჯვებული დაიწყო და მე ეს განაჩენია მართლა განაჩენია შე მაგრამ აი სერიოზულად ჯერ კაი ამბავი გითხარი და მე ცუდი ყო დარეს გვისუნია და ამაზე ცუც აი ვერაფერს ვერ შეჭამთ პროსტა აი ძალიან ცუდი სუნია ახლა მოდი შევაბრუნოთ ხალხი ახლა გადარჩა ამ ნახატის პატრონი აი შენია მაგრამ ვერ გადარჩა აი ამ ნახატის პატრონი Yes, bicho, yes. Chef, sadi povesa chmeli. Ai nu, traki mains khotze mak. Changali chef khot. Kutari zvis suni. Ki, ekhla agarite khos, megorobe. Anu, ekhla videoshi agarite khos. Zan gemrielia. Chef, sadi povet esa chmeli. Ar, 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 egre, ekha egra, rasi. To, egra, rasi geb ekha. Me, me da Ilya mardavchi. Karga daigre. Kvashin ertsaulio. არა, არა, კარგი დაიგე ხარ. აი, ეგ იყო ძალიან ისეთი. აი, ჩოულებრივად ეხა ეგრე რო არა აიღებ, ჩანგი. ჩა, ჩე და. ბიჭო, ანუ შუაში ცენტრში ჩა. აი, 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 შენი. შენი, მიდი. ბიჭო, აი, ჩანგი. და ის გარეცხეს თევზი, ის წყალი 1-3 წელი შეინახეს, ეს რაღაც ჩალბეს და აი ეს არის. რედბული ხო არ გინდა ურპანჩურბად? სუნთქვა შეიკავე, დაღეჭე და ანდა არ შეიკავე, ისუნთქე, ისუნთქე. ისუნთქე, ისუნთქე, ჩაქსელი, ისუნთქე. ეხა ჭო, აი. ერთსაც კი არ ვუსრუდი ამის ჭამას სერიოზულად ისეთი სუნია რომ აკაც მაწესებს აი კონსულტაციათია რაც სუნი მართლა ხადაო ფუ აი ამას გა პირდამ კუდარი კატე სუნია მოგდისო ე ორი პანჩური ეხას მო ფუ ამას პრისო გურ დავაკარებ ბატონ ჩემი რა გა ფუ მეგობრებო ვიდეოს დალაიქებ არ დაგავიწყოთ 10000 ლაიქი ამიტომ როგორ არ უნდა დასო მე ფუცლებს მოგვიდა ვაგზელებთ ამაზე საეზღობა ნეტა კიდე რამე არის რა უნდა იყოს პროსტა არ ვიცი მართლა იმენა მკვდარი კატა უნდა მოიყვა ეს საჭმელი დაწამე და ეგ დაძველებული ამის დაძველებული ვერსია ხო 1 3 4 წელი ეს ახალი იყო არა 3 4 წელი მეტი აი შემდეგი შემოდე ის და შემდეგი კერძი ბიჭო ვაშ მაგარი კერძი აუ რა კერძი მოკერძი მოიქრებია შეფ დიდი ხანი დაკიდეთ მოსამზადებლო 60 წამი ამდენი 60 აა და ნელა დაიწყო ხატო შეგი მე ვაშლის ხატოს მასავლენენ მეგობრებო. ნუ მიყურეთ, არ მიყუროთ არავინ.
ბასრებ. შუქ ჭრილები გავუკეთო შეფ 1-3-ით. მეუნები. რამდენი ძამი დაგვჭა? აი, კონკრეტულად. ცოტა მოსყიდი. რა მოიცურა? ეჭამე. გამარებელი. აკა, აკა, აკ მეწავა აგე პუეჭოლებს და ყველა სამტკივა ტრაკილია. აი, დადე. კონსტანტინ, გთხოვთ, ობიექტურები იყავით. ანუ ეს არის ყველაზე ცუდი რა. მაგრამ ამა, რადგანაც სიყვარულით უნდა დამოვესხინე. და მიიღოს პანჩური. ხოლთ. და ბიჭებო, გადარჩენილი. მოიცა, არ შეტყვია. ყვარი არის აი ეს. ო, რა? შეფ! არა ობიექტურები ხარ, შეფ, მაგრამ ვინცაც ეგონა რომ მომისხით და ჩემი სიყვარულით. ნახე, ეს მეკრელი შეხედე. მე არა, ეს იყო. შენ დაწერე? არა. მესამე და ეხა მესამე და სამი. ეს არის მოსყიდვა, პირდაპირ ეს არის მესამე სამი მოგატრია. 3. ხთან მადლობა თქვენ რომ 8 წლიანზე არ გიშვით, ჩემო გარგო. შეტრიალდით. მიბრძანდით უკან, მიბრძანდით. ოო. ეს გავრეცხე. პირველი შენ თუ მე? შენ გაახურე, მე დავარტყა და მესამე შენი იყოს. გაიქანა. აი, აქ გამოიჭი, აი, ქორდა. გაი. ჩაციათი რომ მოგატყირის გამოი. მოატყუა 3 და გო! აუ, ეხი მე მეკინავ. სად ჩამარტყი, ბიჭო, დრაგში უნდა დამარტყაც, მო? აო! აი, შეიძლება დრაგში დამარტყათი. შეგიძლიათ ვაშლი. შეჭამოთ, მოწამული ხო არ არის ბატონო შეფ? ფიფქიეს კონკეს. ნინებით. ხო გარიცხეთ ეს. გარიცხავდა. ეგე გავრიცხე მომარტყო. მოიგან ისო. მიდი შეფ, მიდი. ფურსლა მოგვიტანე მანამდე. შენიერი არა, შენიერი. ივრა პანჩურებ. მოგე დღეს უპანჩუროდ ვინ დარჩა? ხათაო, ჩემი არა და წეს ბიჭო, აი რა გინდოდა რომ დაწერე ბიჭო, ამის უნდა ყოფილიყო ესიც. ყველაზე კაი ამოსარტყმელი ერთი ადგილია გამოს. აი ცუჩი როვერაც, ერთი მთლიანად ეგარი ტიპი რა. ენი. უფრო მაგრამ უნდა ამეთქვა. ერთი რა ვერჭამე, ეგვაში შენ კიდე. შეფ კონსტანტინ გთხოვთ? გთხოვთ? კერძის სტუდიაში. სადა რეკა? სადა კერძი? ტიპში ჩამო? აუი. 55 წამ. რამდენი? 50. ნუ ხედი ხარ. შეფია თუ მეტი? ой, так не цанне кварцхи я туда. А миси, рама град гот. შემდეგი, ფაშლასაც ყოლგდიენ. წაიღეთ, შევ, წაიღეთ. აი ეს ხოიცი აი ლარიანს რო ჩაგდებდა პატარკურთებს რო აგდებდა კაუჩკის ბუქტებს ეგაი კარგად იყოს ახლა არაფერი დამიწერია და ეხლა იმედი მოქვს ეს ამ ვაიმენა იმედი მოქვს რა შეხედეთ კოშებ ლიმონი ნახეთ როგორია აი ჩომა არ როგორი მიგინიშნავს ა რაღან რაღა აზრი აქვს უკვე დაწერილია ხელი მოწერილი აქვს გადარჩა შენი აკრამ მეამოვალე უეჭვალე შენამოხალი უეჭვალე მეამოვალე აი ამის დაბა უი შენ ხარ ბიჭო რა მე არა მეორე მან ახეთ აა უში ხარ აი ჯეირანი თამაშეთ მე უუ
ზანკარია. ზანკარია. აი ეს იყო როგორი გემრიელი. როგორი გემრიელი ვარ ხო? მიცა, როგორი გემრიელი შეჭამს ახალ ლიმონს. დავაი, დაჯექი და ჭამე. თან ანუ ლიმონს თან არ გოქვს. პირის უნდა გახიო. აა ბიჭო, არ დამიწურწყლო აქ. არის ხეო. ეს ლაიმია, ლიმონი არ არის. მიდი, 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 მიდი. აუ, ძალიან ცხარია, კი არა, ეს მშავია. მიდი, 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 მიდი. კარგად. ჭამე, ჭამე, ეგ არის მოწწუნა, უნდა ჭამო. აა, მშავია. ფუ, აი, კბილები გამიკრაჭუნდა, ისეთი მშავია ჩემი. დემნო ჭამო. კიდე ერთი. აი მე ჩემი, აია, აკურკა ხარ შეკვა. ჰა? ნა ვარეთოს, აღო, აღო, მეგობრებო, ეს ვიდეო რა თქმა უნდა ლაიქებს იმსახურებს. საბოთ კი მომერა. ეს საბოთ კი ჩა რა. შეგიძლია შენი ვეი. შენი ნაგავზე გაიმშრა. შენი ნაგავი დიდი. შენიე, ეს იგი მეგობრებო, ბოლო კერძის დროა. ბოლო კერძამდე რა თქმა უნდა უნდა გთხოვთ ისევ რომ დალაიქოთ აუცილებლად ვიდეო, დააჭიროთ დაბლა წითელს subscribe ღილაკს, გამოიწეროთ ჩანქსელას და ბოგოლის არხები რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დღევანდელი ვიდეოს გამო ორივე კი და სამივეს არხი იმსახურებს რა თქმა უნდა გამოწერას, ასევე ჩვენი ინსტაგრამის რა თქმა უნდა აღწერაში იქნება და ინსტაგრამ მომხმარებლებმა უკვე იციან მეგობრებო დღეს ჩვენ რას ვიღებთ. ესე რომ თუ გინდათ ცანს არ გაიგოთ ნებისმიერი ახალი დადებული ვიდეოს შესახებ ან ვიდეოს დადებამდე გამოგვიწერეთ ინსტაგრამებზე, რომლის ლინკებიც რა თქმა უნდა აღწერაში. ახლა კი შეფ გთხოვთ უაბრძანოთ კერძი სტუდიაში. რა ჩანდა? ე ბურგერი ვაწყობ. ეე, ბურგერი, შენი გარაკეთები არ არის. და 60 და მომეცი აქ ამ ბურგერი დახა. ზანენი? სანაც. ეს რა ფერის უნდა ხარ? დიზაინერი შენ ხარ? ორ თამოსა დიზაინერი გახობა. აუ, ყავის ფერი ამანე. ვაი, მე მაკდონალდს უნდა გავუგზავნო ჩემი ნახატი, რომ თავის ლოგო დაიღენო. უი. არ ვიძახით რომელი. კუი უკვე და. ამ მოვჭრით. ოცი წამი. უი, უი, უი. ვაი, მე რა ამასი. ვაი, მე ჩემი ნახატი უნდა ვჭამ. და ისეთ ყველა ცუდის პლატფორმაზე ჭამს. უი, ჩამის უნდა ჭამია ძმა. იმ ნახე რა დახატა. ой ბიჭო რიტინგის ლოგოს რატო ხატავ? რას? ბურგერ კინგის ლოგოს. ო ბიჭო, აუ ეხ ამას ბურგერი დახატა და არა ის რაც აქტივს. ანუ ხო, აქ აქ რაც ის შემიზეიზა. ნუ შენ კიდე გავს რაღაც. ესე კუ დახატა. იმა ლოგო დახატა ბიჭო შენ. ლუკა. რა ლოგო რა? უნდა შეაფასო იმის მიხედვით რაც აქ დევს შეფ ლუკა და არა პოსტა წარმოდგენის მიხედვით. კი კი აქ ეს რატო არის? ე ბიჭო, რა გამოდი ხო? გადი. გადი და უმოატრიალოთ. ერთი თან თან და შევაფასოთ რა. აი, ეს მეგობრებო, აქ ჩემეზე დევს. რა, ბიჭო? ეს არ დევს აქ? რანაირად დევს ეგ აქ? არა, ეს დევს ბურგერ კინგი. ვაფშე ხმას რატო იღებ ბიჭო? რა, ბიჭო? რა? ბურგერს არ გაქვს? ხორცი სადაც. აი, ხორცი ყვითელი. აცა. ოკეი. ბალო თამაშდა. აუ გადაო, აუ მაგრად მშია. იცოდე რომ ორი ძალიან მაგარი ნასოკი. აუ გადაო ბიჭო, ბურგერი, სტაფილოსფერი როგორ უნდა იყოს თო? გადაო. ბიჭო, შენ მაგ მეგრელობის გამო იცენობი. გადავწყვიტე, გადავწყვიტე და ავირჩი. და ავირჩი მას იქ გავაკეთებ. წავედით. ბიჭო, წავედა, მე ჩაკეთე. რატო ეთომარები? მე მინდა იქნება. ორი დღე არ გჭამე. აი დაიცა რა, ნახე. უბრალოდ რა ლამაზი. ამის გამო ორი პანჩურის 4 მოდი გინდა თქვენ თუ მოიგეთ ახლა ანუ მე დამით მე თქვენ 4 პანჩურია მომადეთ მოდი ვარ ჰმ 4 შეფ არა ბიჭო ძალიან დიდია ჩანს მის ხონაიად ვაკეთე რა ნაი ზუსტად ამარჩენას გთხოვ დაიჭირთ ანუ თქვენ თქვენი ნახატი მე რა მაგაჩენია ეგა ნახატი აი შეფ ნახატი შეფ შეხედეთ ხორცი გამოსულა ეს ჩემ ანუ ესე ჩანდა ჩემგან და ეს არის გამოსული ხორცი ეს კოპლები როგორც ხედავთ ცენტრა ფრის ხედავთ მარტო რაც შეიძლება კრიტიკო რაც შეიძლება იყოს ჰერფში შეძღვდა იყოს სამწყაროთ ჩემ გაწყვლება არ არის ყავისფერი გაითვალისწინეთ თქვენ რატო დახატეთ
მე ბატონო შეფ ბურგერი ესეთი ფერი არის ყავის ფერი არ არის ეს არის ცოტა კრემის ფერი რადგანაც ფლომასტერები არ გოძლოდნენ მის საშუალებას რომ ცოტა სვანერად გადმოგვიცა ამიტომ მაქსიმალურად ეს რას ხედავთ შევით ახადეთ ბატონო შეფ ამას შეიძლება არის წვანილი აი წვანილი ეს არის წვნილი წვენი გადმოსული. აა ეს ყავის ფერია, რადგანაც სხვადასხვა ფერი შეარყვანო ხორცის ფერი და რაღაც ეგრე არისო. გადავწყვიტე რომ ესე გამილამაზებინა და თავზე რადგანაც მოყრილი რაღაცებია, ესე გავაკეთე. კა. და შეიძლება უნდა ხარ. ბურგერ კინგის ლოგოა ხარ. შეიძლება ანუ ეს თვალები დახუჭა. ზევით ეს ქვევით და შუაში თვალები დახუჭა. თვალები დახუჭა და წარმოიდგინა როგორი იყო ბურგერი. კი არ შეხედე. არა, არა, უყურებდი, კაცო, ეს მწნილები არის. აქეთ ეს შიგნი ხორცი შეხედე. და დაუჭირა. შეხედე. ფაიმე. ფაიმე. შენ დატო. შეფ მაგარი ბანძი შეფი ხარ, რადგან აღარ თამაშობ ეგეც უნდა ფიქრო. მოდი, 4 პანჩურიო და შენ დაგითმო. გინდა 4 პანჩურს ავი მე შევჭამ და 4 პანჩური ამომარტე. კი, კი, ძმაო, აღარ მინდა. თვითონ მორო. თვითონ მორო 2. შეხედე, ორი დღის მშია ადამიანს რო არ თმევინე პანჩურს და თან რო ჭამ, ბიჭო. რასელოდები როგორ მაინტერესებს. წელი აქ უყურე აი. მე მაგა ყავო, მე. ხერხი მოში ვატაკე, კი არის ის. ნა, მე ადამიანს აუ. ძალიან ცუდი რაზვალი. ყოლები, რაგა, ბიჭო. რატო შეიძლება რატო წელში თავად აიჩალე ჩა წელში და აი წელა და ნიცელა ბოლო არის ო აუ კუნთები მომატე ხარ ჩემი ბიჭო შენ იმენა ფეხში გული მა გემრიელი და ღირსამართ გიგირდა 4 პანჩურად ნაყიდი ბურგერი როგორი გემოქ ბიჭო პანჩურები არ პანჩური იყო რეალურად ორი რა დანარჩენი ორი იყო ერთი წელში დამარწყეს შენ ნერტი პუნტ არა შენ ორივე კუნჩი დამარტყე ფეხში. გაინვალდ. ანუ ერთადერთი ნამდვილი პანჩური იყო და მაგის ავტორიც მე ვარ. დღეს ყველაზე ბევრი პანჩური შემხდა მე. ყველაზე გემრიელი კერძები შემხდა მე. ყველაზე საზღრობა შეხვდა აი ამას. რა იყო საზღრობა ის? ღვის რა გავ. იმენა მართლა. მე რა პანჩურების მოშნა შემხდა და ყველაზე სასარგებლო კერძები შემხდა, ანუ ვაშლი შემხდა. კიდე რა ციცაკა? ხო, ციცაკა ბულგარული თანი. მოდი შევთანხმოთ. ყველაზე გემრიელი მე, ყველაფერი შენ, პანჩურები ამას. პანჩურები მე? მე ერთხელ დამარტყე სასოდავად. ხო, ნუ რაც არის, ერთის თქვით მეგობრებო. ეს იყო ჩვენი მომდენო ვიდეო. ლაპარაკი სავის აღარ მოგვიმ და ეგეც რო არ დავლეწე. დავლეწე იმენა პერდაბრო ძულობთ ბიჭებმა. აუცილებლად დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო და 10000 ლაიქზე. უკვე მოიფიქრებ შემდეგ სცენარს. ამ გაკეთოთ, არ ვიფიქრებთ. სადღაც ნახოთ YouTube-ზე ეს ვიდეოს და ვაკოპირებთ ქართულად. სანამ თქვენ დაგვიწერთ კომენტარებში, მე ვიტყვი ამ ყველაფერს. იმიტომ რომ მეგობრებო, დღეს ვერაფერს ვერ მოიფიქრებ ისეც, და თან ქართული YouTube არ არის იმ ხელა და არ მოითხოვს იმის საჭიროებას, რომ შენ დაიჯდე და იფიქრო, როცა თავის გულ შეგიძლია. ჩაუშდე უცხო. კარგად გადააქართულო რამდენად. რაღაც მოგეწონოს და ზუსტად ეგეთი პროდუქტი შესაძლოა ქართულებს ქართულად და ჩვენებურად, რა? ხო და ნუ წერთ ხოლმე კომენტარებს მართლა ის იმისგან გადმოაკოპირე, სამისგან გადმოაკოპირე, მითხარით ერთი ქართული YouTuberი მაინც, რომელიც თავისი მოფიქრებული იდეით, რომელსაც მხოლოდ ის იღებს, არის YouTube-ზე. არავინ არ არის ეგეთი, ყველას რაღაც კოპირებული არის უცხოური რა. კი, თუ კარგი არის, რატო არა? კი, რატომ ასე არა? შეგიძლია გადაიღო პრობლემას. რამე ცუც ვიღებ თუ რას ვაკეთებ ერთ მეგობრებო, მითხარით. ესე რომ, დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად, დავიყვანოთ 10000 ლაიქზე, დააჭირეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და 10000-ზე გამომწერ რომ მოგემოთო სამახინა ამ ვიდეო და რა მაგარი იქნებოდა. ასევე, ჩანგზელას არხის ლინკს რა თქმა უნდა აღწერაშია. ბოგველის არხის ლინკს რა თქმა უნდა აღწერაშია. გამოწერა უფასო არის ხო არა? შეფ ლუკას არხის ლინკიც რა თქმა უნდა აღწერაშია, იქით არის პროსტა თავისი იმის კუზინასკებით ვერ გამოჩნდება და ჩვენი ინსტაგრამებიც აღწერაშია, გამოგვიწერეთ ყველგან და რა თქმა უნდა უფრო და უფრო მაგარი ვიდეოები იქნება ძალიან მალე. ასე უზაერთ სოლიდარის განმოწერას არ დაგავიწყეთ და კიდე ხო სპონსორები აღარა ყავს და ვეძებთ ვიმეს რომ რავი რაღაც ელემენტარული რესურსი გქონდეს ვიჩოვების კახეთის საჭველი მაიცვინდა. ნახვამდის მეგობრებო და აბა ჰეთ და აბა ჰოთ.